Ne var şeşpotebuli amdeni usaputulo şeşpotebebiz gam. Reketzie saubari rasat idebs Europarlamenti. Utxavri gavlenis agentebis registrish shesakheb kanoproektis iniciatorebi dges djiutat amtkitsebden rom kanoproektze gamotkmuli kritika usaputuloa. Qlav antidasavlur ritorikas mimartaben da qvela shenishnasa tu kritikas tavdaskhmit pasukhoben. Amerikis shertebuli shtatebis saxamtipo departamentis shemdeg diskriminatsiul kanoproekts Evropis saparlamento assambleia gamoekhmaura da moutsoda politikur fraktsieps. Khari ar dauchiron saejo kanoproekts romelits kitkhvis nishnebs badebs demokratiisa da adamianis uplebebis printsipebtan shetavsebis sakitkhshi. Ami sapasukho dokumentis avtorebi imeureben rom Text de America și Arte Bucstate și Arse Bulic Anonis și Arbile Bulia Analogia Holtu Criticoseps Amis Arșgerat, ca un proiect sitwa sitwit cadmo copire, vendrat gatfalit în ebul regulațieps, ide u pro dam zimeps. Cadmo copire, Americis, canon de bluba, da canoni, da ase dava inițiu, amis mereți tu ikneba, ide americidan, canțha de barom, esari rusuli, ca un proiect, ca modistro mașin tava da America Sconia, rusuli, ca un proiect, ca da rebuli. Olo period, ci dansa putrebit, Europarl. Parlamenti, agar არის ის ინსტიტუცია, საიდანაც შეიძლება რომ აი დემოკრატიის ადამიანის უფლებების და სამართლიანობის განცხადებები მოისმინოს საქართველოს და არ მხოლოდ საქართველოს საზოგადოება. Ხალხის ძალის კანონპროექტს სათანადოდ არ იცნობენ. ასე ცდილობენ ქართული ოცნების დეპუტატები მათგან ფორმალურად გამოყოფილი ხალხის ძალის მიერ შემუშავებული კანონპროექტის დაცვას. ფაქტია, რომ მოქმედ და ყოფილი ქართული ოცნების დეპუტატთა განცხადებები ერთმანეთის ანალოგია. პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს განაცხადა, რომ პარტნიორთა მოწოდებების მიუხედავად დოკუმენტის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობა იმსჯელებს. დასავლეთის კრიტიკა კი ცენზურის მცდელობად შეაფასა. ასე შეთავაზებულმა კი არის მცდელობა. Გარკვეული პერსპექტივით ამ საკითხის წარმოდგენით უბრალოდ ტაბუ დაადუნ თემას და მოხდეს ცენზურას თვითონ თემის. Შალვა პაპუაშვილი დასავლეთის შემდეგ დღეს არასამთავრობო სექტორსაც გადაწვდა. თავს დაესხა მოძრაობა სირცხვილიას და ძალადობრივი ორგანიზაცია უწოდა. Მაგალითისთვის გერწყვით ორგანიზაცია სირცხვილია, რომელიც არის ძალადობრივი ორგანიზაცია, ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფთა, ვინ არის მათი დამფინანსებელი, საზოგადოების არ არის ცნობილი. Თავდასხმის საპასუხოდ სირცხვილიამ ორგანიზაციის ფინანსური დონორების ჩამონათვალი გამოაქვეყნა და პაპუაშვილს ქართული ოცნების იმ დეპუტატების შესახებ შეახსენა, რომლებიც სხვადასხვა დროს წლების განმავლობაში არასამთავრობო ორგანიზაციებში მუშაობდნენ. ამავე სიაშია თავად პარლამენტის თავმჯდომარეც, რომელიც 2017-2020 წლებში გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების წევრი იყო. Gwinda გამოვეხმაუროთ თქვენ მიერ გავრცელებულ განცხადებას უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით. Რუსული კანონის ანალოგის მიღებით მიზან მიმართულად უთხრით ძირს საქართველოს ევროპულ პერსპექტივას. Სანამ აგენტები სხვაგან ძებნას დაიწყებთ, თქვენვე გუნდის წევრების ბიოგრაფიებით ხომ არ დაინტერესდებოდით. Სირცხვილიას მიერ გამოქვეყნებულ სიაში ერთ-ერთია პარლამენტარი რიმა ბერაძე, რომელსაც მისი ბიოგრაფია უხერხულობას არ ქმნის. Raikomis divani viqavi davibade im periodchi vemsakhurebodi chems kveqanas vemsakhurebodi kartvel khals da tkuen shegitsies gada amotvot im rayonshi sadats viqavi me am pozitsias romels rusul kamle romels rusul ar amas ambobs erti tsotit amas ambobs is organizatsia romelsets me fakturat aramaqs aranari ekha upleba gapse pasukhi ubralot sirtskhulia martla იმაზე რომ ხალხის ძალის მიერ ინიცირებული კანონპროექტის საჯარო სექტორისა და მედიის დისკრედიტაციისკენ არის მიმართული სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებშიც საუბრობენ. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა გამოაქვეყნა კვლევა, რომელშიც უცხოეთის გავლენის აგენტების ინიციატივაში არსებულ პრობლემებზეა საუბარი და ნათლად არის განმარტებული, რომ დოკუმენტი ევროპულ კანონმდებლობასთან შეუთავსებელია, ხოლო არგუმენტი, რომ ის ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებული კანონის ანალოგია, აბსურდია. Რუსული კანონის ანალოგი, რომლის საფუძველზეც რუსეთში პრაქტიკულად აღარ არსებობს სამოქალაქო სექტორი და აღარ არსებობს კრიტიკული მედია. Ანუ ეს არის რუსული გზა, ეს არის რუსული კანონი და არანაირი კავშირი ამას არ აქვს გამჭვირვალობასთან. ამ კანონის ინიცირების ერთადერთ მიზნად მე ვხედავ იმას, რომ როგორღაც კიდევ უფრო მეტად მოხდეს იმ ორგანიზაციების დისკრედიტაცია, მათი რეპუტაციის შელახვა, რომლებიც გარკვეულ შემთხვევაში ხელისუფლების შესახებ კრიტიკულ განცხადებებს. საპარლამენტო ოპოზიციაში განმარტავენ, რომ ამგვარი კანონპროექტის განხილვაც კი სახიფათოა და საფრთხის ქვეშ აყენებს საქართველოს ევროპულ მომავალს. Ის რაც შემოაქვთ და რაც ისინი ჯონგლიორობენ, ასეთი არსებობს მხოლოდ მოსკოვში. Და სხვაგან არსად. Ჩვენი ხელისუფლება ქვეყნის მტრებად და ქვეყნისათვის ხიფათის შემცველებად ახსახელებს, აცხადებს ევროპას და დემოკრატიულ დასავლეთს. ამერიკის სახელმწიფოს პოზიცია არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, რომ ამ კანონის არათუ მიღება განხილვაც კი
ზიანის მომტანია დემოკრატიისთვის. აუცნება რეალურ აგენტებს უნდა ებრძოდეს, რუსეთის აგენტებს ჩვენს სახელმწიფო ასე ვთქვათ ორგანიზაციებში და არა ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ქვეყნის განვითარების სხვადასხვა რეფორმაზე. Ხალხის ძალის კანონპროექტი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის წარმომადგენელთა უცხოური გავლენის აგენტების რეესტრში შეყვანას ითვალისწინებს, პარლამენტში ოფიციალურად ორშაბათს ბიუროს სხდომაზე დარეგისტრირდება.